გააზრებული გვაქვს რა თქმა უნდა, რომ ეს ბოლო თამაში იქნება. წლის ბოლო თამაში არის ისედაც და გარკვეული დროის განმავლობაში TR1-ის გუნდთანაც ბოლო თამაში იქნება, რაც ერთის მხრივ სამწუხაროა, რისთვისაც ვიბრძოლეთ, რისთვისაც მოვიპოვეთ ის გამარჯვებები თუნდაც 2022 წელს რაც ავაშენეთ, თითქოს ჩამოგვენგრა თავზე და ამიტომ ყველას გააზრებული აქვს ამ თამაშის მნიშვნელობა. ტურნირის დასაწყისშივე ვთქვით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა სამივე თამაშის მოგება და ჩემი აზრით თამაშიდან თამაშამდე რაღაც კომპონენტები გამოვასწორეთ. თუ არ ჩავთვლით დისციპლინას წინა თამაშზე კანადასთან, სამი ყვითელი ბარათი, ან თუნდაც ერთიც იაპონიასთან საკმაოდ ძვირი დაგვიჯდება, ასე რომ ტრავმებიც იყო, მაგრამ ყველაფრის და მიუხედავად ვთვლი რომ მაინც საკმაოდ კარგად ვართ მომზადებულები, ზუსტად ვიცით რის თამაში გვინდა. ძალიან მნიშვნელოვანი თამაშია. ვინც გაიმარჯვებს, ტოპ 12-ში ადგილს შეინარჩუნებს. ძალიან კარგად ვართ მომზადებულები. კანადისა და ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ ზედიზედ 2 დაპირისპირება მოვიგეთ. ვიცით რომ იაპონია ძალიან ძლიერი გუნდია და ხვალისთვის კარგად იქნებიან მომზადებულები. თუმცა ამ ყველაფერთან ერთად გასათვალისწინებელია რომ სახლში ვთამაშობთ. მესხის სახელობის სტადიონი ნამდვილად საოცარი ადგილია სათამაშოდ. დარწმუნებული ვარ რომ ძალიან ბევრი გულშემატკივარი გვეყოლება ხვალ. იაპონია TR1-ის გუნდია და ვიცით რომ ურთულესი თამაში გველის. მათ საოცარი შიდა ჩემპიონატი აქვთ. მსოფლიოს საუკეთესო მოთამაშეები და მწვრთნელები ჰყავთ. შეიძლება ფავორიტებიც იყვნენ ჩვენთან, თუმცა ჩვენ სახლში ვთამაშობთ, თბილისში, რაც ძალიან დიდი უპირატესობა და мотиваციაა ჩვენთვის.